საქართველოს პროკურატურამ ყოფილი ექსპრემიერის ვანო მერაბიშვილის საკნიდან შესაძლო გაყვანის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. უცხების ინფორმაციით ძიება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 2016 წლის 14 ივნისის გადაწყვეტილების საფუძველზე ცალკეულ საჯარო მოხელეთა მიერ სამსახურეობრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტზე მიმდინარეობს. პროკურატურის ინფორმაციით საქმეზე როგორც ყოფილი მთავარი პროკურორი, ასევე სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი დაიკითხება. ვანო მერაბიშვილის საქმეზე კომენტარი დღეს სახალხო დამცველმა უჩან ანუაშვილმა და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ნოდარ ჯავახიშვილმა გააკეთეს. ვანო მერაბიშვილი ციხეში იჯდება თუ არ იჯდება, ეს არც არაფორმალურ მართლობაზე მიუთითებს და არც რაიმე ადამიანის უფლებების დარღვევაზე. ვანო მერაბიშვილი გარეთ როცა იყო, მაშინ იყო ადამიანის უფლებები დარღვეული. სულ ყველასის ყოთაშობს და საქართველოში და არა მარტო ვანო მერაბიშვილი, მის გვერდით უნდა იჯდეს უამრავი მისი ძმა და მეგობარი. ჩვენ პირველივე დღიდანვე ვაცხადებით, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება უნდა დაწყებულიყო, ამაზე არაერთი განცხადება გავაკეთეთ. სახალხო დამცველის ანგარიშებში იყო შესულია საკითხი და მეორდებოდა თითქმის 2 წლის განმავლობაში. მისასალმებელია თუ კი როგორც იქნა საბოლოო ჯამში ევროსასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ეს პროცესი დაიწყო. ანუ გამოძიება დაწყებული არის ფაქტთან დაკავშირებით. ყველა ის პირი უნდა დაეკითხოს, რა თქმა უნდა, ვისაც რაღაც შეხება ამ ინციდენტთან ჰქონდა. როდესაც არსებობს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, ერთადერთი ადეკვატური ნაბიჯი მთავრობის მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან არის ვანო მერაბიშვილის როგორც პოლიტპატიმრის უპირობო განთავისუფლება, ისე როგორც სხვა პოლიტპატიმრების უპირობო განთავისუფლება.